საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ცოცხალი ორგანიზმების საყრდენ მამოძრავებელ სისტემაზე. სანამ გადავალთ მათი აგებულების შესწავლაზე, მოდი ზოგადად მიმოვიხილოთ, რა ფუნქცია აკისრია ორგანიზმში საყრდენ მამოძრავებელ სისტემას. ველი სისტემა. პირველ რიგში, საყრდენ მამოძრავებელი სისტემა ცოცხალი ორგანიზმებისთვის ქმნის თავარ საყრდენს. ანუ სხეულს უნარჩუნებს გარკვეულ მდებარეობას სივრცეში, მას ეყრდნობა სხეულის ყველა თითქმის შინაგანი ორგანო და გარდა ამისა, ის იცავს ცოცხალ ორგანიზმს იმისათვის, განსაკუთრებით იმ ორგანიზმებს, რომლებიც ხმელეთზე ბინადრობდნენ, დედამიწის მიზიდულობის ძალით არ დაეცნენ. ამას აკეთებს სწორედ ჩვენი საყრდენ სისტემა. მეორე, ეს არის დამცველობითი ფუნქცია. ანუ საყრდენ მამოძრავებელი სისტემა იცავს ჩვენს შინაგან ორგანოებს. დაწვრილებით ფუნქციებს ჩვენ ცოტა მოგვიანებით შევეხებით. და მესამე, ეს არის მოძრაობა. მოძრაობა სივრცეში გადაადგილებით. საყრდენი ფუნქცია მეტად მნიშვნელოვანია, მეთქი უკვე მოგახსენეთ, რადგან ამ შემთხვევაში ცოცხალი ორგანიზმები ინარჩუნებენ სივრცეში გარკვეულ მდგომარეობას. მაგრამ გარდა ამისა, საყრდენი ფუნქცია გვეხმარება იმაშიც, რომ ყველა შინაგანი ორგანო გარკვეულ მდგომარეობაში იყოს. დამცველობით ერთხელ კიდევ დაუბრუნდეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი შინაგანი ორგანოები გარკვეულ ჩარჩოში იმყოფებიან იმისათვის, რომ არ დაზიანდნენ. ასეთია მაგალითად თავის ქალა, თავის ტვინისთვის, ხერხემლის არხი, ზურგის ტვინისთვის, გულმკერდის ღრუ, გულმკერდის ორგანოებისთვის, როგორიც არის გული, ფილტვები, მსხვილი სისხლძარღვები. რაც შეეხება მოძრაობას, მოძრაობითი ფუნქცია ნიშნავს იმას, რომ ცოცხალი ორგანიზმი უნდა გადაადგილდეს სივრცეში. გადაადგილება მას ჭირდება ან საკვების მოსაპოვებლად, ან საცხოვრებელი ადგილის მოსაპოვებლად, ან მეწყვილის საძიებლად ბოლოს და ბოლოს. ყველაფერ ამაში გვეხმარება ზუსტად საყრდენ მამოძრავებელი სისტემა. ამ სისტემის ერთ-ერთი მთავარი წამყვანი ნაწილი ეს არის ჩონჩხი. ჩონჩხი, რომელიც შეიძლება იყოს გარეგანი, შინაგანი და ჰიდროსტატიკური. ანუ ჩონჩხი შეიძლება იყოს ჰიდროსტატიკური, ეს ძირითადად აქვთ რბილტანიან ორგანიზმებს, რომლებიც უმეტეს შემთხვევაში წყალში ბინადრობენ. შეიძლება იყოს გარეგანი, რომელიც აქვს ძირითადად უხერხემლოებს, ეს არის მათი კუტიკულა, რომელიც შექმნილია ქიტინით და უნარჩუნებს მათ გარკვეულ ფორმას, ამავე დროს იცავს მათ სხეულს. და მესამე, რომელიც ზოგადად აქვს ხერხემლიან ორგანიზმებს, ეს არის შინაგანი ჩონჩხი. და სწორედ ამ შინაგანი ჩონჩხის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ დღეს დაწვრილებით. ჩვენი შინაგანი ჩონჩხი შედგება სამი ძირითადი ნაწილისაგან. ეს არის სხეულის საყრდენი ნაწილი, ქალაშ ჩონჩხი და კიდურების ჩონჩხი. მოდით ახლა გავეცნოთ თითოეული მათგანი, რომელიც ძვლებით არის შექმნილი, როგორ არის ერთმანეთთან დაკავშირებული და ზოგადად რა ფუნქციას ასრულებენ ჩვენ სხეულში. დავიწყოთ თავის ქალით. თავის ქალა, რომელიც შედგება ტვინის ქალის და სახის ქალისაგან. ეხლა საყურადღებოა ის ფაქტი, რომ ადამიანებს ტვინის ქალა გაცილებით უფრო დიდი აქვთ, ვიდრე სახის ქალა. სხვა ძუძუმწოვარ ცხოველებში კი პროპორცია, რა თქმა უნდა, განსხვავებულია. მათი სახის ქალა გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე ტვინის ქალა. რა თქმა უნდა, ადამიანებში ეს დაკავშირებულია თავის ტვინის განვითარებასთან. ადამიანების თავის ტვინი გაცილებით უფრო დიდი ზომის არის და რა თქმა უნდა უფრო მეტ ფუნქციასაც ასრულებს. ამიტომ ტვინის ქალა ჩვენ შემთხვევაში სჭარბობს სახის ქალას. ტვინის ქალა შედგება თავისთავად შუბლის კენტი
საფეთქლის წვილი თხემის და კეფის ძვლებისაგან. Რაც შეეხება სახის ქალას, აქ განარჩევენ ყრიმალის ძვლებს, ცხვირის ძვალს, ზედაყბის ძვალს, ქვედაყბის ძვალს. Საბოლოო ჯამში სახის ქალაში 15-მდე ძვალს იცვლიან. Მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ გჭირდებათ ეს ძვლები. Რაც შეეხება ყბების ძვლებს, აქ კიდეებზე არის ფოსოები, რომელშიც მოთავსებულია კბილები. თავის ქალას ყველა ძვლიდან მოძრავი არის მხოლოდ ქვედა ყბის ძვალი. ის ესახსრება საფეთქლის ძვალს და მისი მოძრაობის წყალობით ჩვენ შეგვიძლია მივირთვათ საკვები. ბოლოს და ბოლოს ვისაუბროთ კიდეც. ტვინის ქალაში მოთავსებული არის თავის ტვინი და იცავს იგი თავის ტვინს დაზიანებებისაგან. რაც შეეხება სხეულის მთავარ საყრდენს, ეს არის ხერხემალი, რომელიც შედგება მალებისაგან. მალები თავის მხრივ წარმოდგენილია მალის სხეულით, მალის მორჩებით და მალის რკალით. მალები ერთმანეთთან დაკავშირებულია ხრტილოვანი ფირფიტების საშუალებით. მალის სხეული უფრო გულმკერდის მხარესაა, ხოლო მალის რკალები და მორჩები მოთავსებული არის ზურგის მხარეს. ხერხემლის განყოფილებები შემდეგია: ეს არის კისრის, გულმკერდის, წელის, გავის და კუდუსუნის. ხერხემალში მალების რაოდენობა ძუძუმწოვრებს ერთი და იგივე აქვთ. კისრის 7, გულმკერდის 12, წელის 5, გავის 5 და კუდუსუნის 4-5 მალა. საბოლოო ჯამში ადამიანს ხერხემალში შეიძლება ჰქონდეს 33-34 მალა. მართალია, ცოტა ძნელი წარმოსადგენია, რომ ჩვენ და ჟირაფს კისერში 7 მალა გვაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მალის ზომას აქვს მნიშვნელობა. მათ ჩვენთან შედარებით გაცილებით დიდი მალები აქვთ. ადამიანის ხერხემალს 4 ადგილზე აქვს ესისებური ნადრეკი. ეს ერთგვარი შემგუებლობაა ჩვენი ცხოვრების ნირთან. ჩვენ გამართულნი დავდივართ. ნადრეკები კი გვეხმარება იმაში, რომ ეს თავისუფლად შევძლოთ. გარდა ამისა, ის იცავს ჩვენს სხეულს ზედმეტი დაზიანებისაგან, როდესაც ჩვენ მოძრაობთ, ვხტით ან რაიმე უხერხულ მოძრაობას ვასრულებთ. გარდა ამისა, ხერხემლის არხში, რომელსაც ქმნის მალის რკალები, დაცული არის ზურგის ტვინი. რაც შეეხება ახლა კიდურების ძვლებს, ზედა და ქვედა კიდურები. კიდურები ჩვენს სხეულს უკავშირდება გარკვეული დამხმარე ძვლებით, რომელსაც ჩვენ უწოდებთ სარტყელს. ზედა კიდურებისათვის ასეთი სარტყელის ფუნქციას ასრულებს 2 ლავიწის ძვალი და ბეჭის ძვლები. ხოლო ქვედა კიდურებისთვის ეს ფუნქცია თავისთავზე აიღო მენჯის ძვალმა. კიდურების ძვლები შედგება მხრის, წინამხრის და მტევნის ძვლებისაგან. ზედა კიდურების სარტყელი, როგორიც არის ლავიწის ძვალი და ბეჭის ძვალი, გამოირჩევა ასეთი რაღაცით. ლავიწის ძვალი უკავშირდება მკერდის ძვალს ერთი ბოლოთი, ხოლო მეორე ბოლოთი ბეჭის ძვალს. რაც შეეხება მხრის ძვალს, ის ესახსრება ბეჭის ძვალს და ნაწილობრივ ეხება ლავიწის ძვალს. მხრის ძვალი საკმაოდ დიდი ზომის ძვალია და კარგად არის განვითარებული. იგი მოძრავად არის შეერთებული ჩვენს სარტყელთან. შეერთების შესახებ ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. რაც შეეხება წინამხარს, იგი შედგება სხივისა და იდაყვის ძვლებისაგან. მტევნის ძვლებში კი ჩვენ ვარჩევთ მაჯის ძვალს, ნების ძვლებს და თითების ფალანგებს. ქვედა კიდურების სარტყელი აღნიშნეთ, რომ არის მენჯის ძვალი. მენჯის ძვალი, რომელიც საკმაოდ დიდი ზომის ძვალია, მას ფიალისებური ფორმა აქვს და წარმოადგენს ჩვენი მუცლის ღრუს ორგანოებისთვის საყრდენს. მენჯის ძვალი უერთდება გავის ძვალს, რომელიც ერთმანეთთან შეზრდილი 5 მალითაა წარმოდგენილი. მენჯის ძვალს ესახსრება ჩვენი სხეულის ყველაზე დიდი ბარძაყის ძვალი. ბარძაყის ძვლის გაგრძელებას წარმოადგენს წვივის ძვლები, რომლებიც ასევე მოძრავად არის ბარძაყის ძვალთან შესახსრული. აქ გვაქვს დიდი და მცირე წვივის ძვალი და ტერფის ძვლები, რომელშიც განარჩევენ ქუსლის ძვალს და აქაც არის ნების ძვლები და ფალანგები. რაც შეეხება გულმკერდის ღრუს, გულმკერდის ღრუ შექმნილია მკერდის ძვლით, 12 წვილი ნეკნით, რომლებიც ესახსრება უკანა მხრიდან გულმკერდის მალებს, ხოლო წინა მხრიდან კერდის ძვალს.
გუნგერდის ღრუში დაცული არის გული, ფილტვები, მსხვილი ზომის სისხლძარღვები, საყლაპავი. გუნგერდის ღრუ წარმოადგენს შესანიშნავ აფას მათ დასაცავად. ახლა ვისაუბროთ, თუ როგორ უერთდებიან ძვლები ჩვენ სხეულში ერთმანეთს. ძვლების შეერთების ადგილს უწოდებენ სახსარს. სახსარი შეიძლება იყოს უძრავი, მოძრავი და ნახევრად მოძრავი. თავისთავად მოძრავი სახსარი წარმოდგენილია სასახსრე ფოსოს, შესასახსრე ძვლის თავის და იმ იოგებისაგან, რომლებიც ამ ძვალს სასახსრე ფოსოში ამაგრებს. გარდა ამისა, სასახსრე ფოსო ამოვსებულია სასახსრე სითხით, რომელიც ამცირებს ხახუნს სახსარში ძვლის თავისა ფოსოსთან. თავისთავად სახსარი გარედან კიდევ დაცულია სასახსრე ჩანთით. ანუ ყველაფერია შექმნილი იმისთვის, რომ სახსარი კარგად მუშაობდეს და იყოს დაცული. ასეთი მოძრავი შეერთება ჩვენ გვაქვს კიდურების სახსრებში. სრული ამპლიტუდით ჩვენ შეგვიძლია კიდური ყველა მიმართულებით ამოძრაოთ. რაც შეეხება ნახევრად მოძრავ შეერთებას, ასეთი გვაქვს ხერხემლის მალებს შორის. ნახევრად მოძრავი შეერთება საშუალებას იძლევა ჩვენ სხეული მივატრიალოთ სხვადასხვა მხარეს, გარკვეული მოძრაობები შევასრულოთ, მაგრამ ზღვარსაც არ გადავაჭარბოთ. არ დაგვავიწყდეს, რომ ხერხემლის არხში დაცულია ზურგის ტვინი, რომელსაც მოფრთხილება სჭირდება. რაც შეეხება უძრავ შეერთებას, ასეთი გვაქვს ქალას ძვლებს შორის, მენჯის ძვლებს შორის. ეს ერთგვარი შემგუებლობაა იმისათვის, რომ თავის ქალაში მოთავსებული ტვინი არ დაზიანდეს. ტვინი აქ დაცულია აბსოლუტურად კარგად, რადგან თავის ქალაში ამავე დროს მოთავსებულია თავზურგტვინის სითხე, რომელიც ასევე დამცავ სისტემას წარმოადგენს. თუ როგორ, ამას ჩვენ შევეხებით მაშინ, როცა განვიხილავთ ნერვულ სისტემას. ახლა კი მხოლოდ დავკმაყოფილდეთ იმით, რომ ქალას ძვლების უძრავი შეერთება ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ თავის ტვინი იყოს დაცული. რაც შეეხება მენჯის ძვლების ანალოგიურ ფუნქციას, იგი გვეხმარება იმაში, რომ მუცლის ღრუს ორგანოები უსაფრთხოდ იყოს დაცული. რაც შეეხება გარკვეულ შემგუებლობას ჩვენი ხერხემლისა და ჩვენი ჩონჩხისა, ჩვენი ცხოვრების ნირთან. ერთი ჩვენ უკვე ვთქვით, ეს არის ნადრეკები ხერხემალზე, რომელიც ამართული ცხოვრების ნირთან დაკავშირებით გაუჩნდა ადამიანს. გარდა ამისა, მენჯის ძვალი ადამიანს გაცილებით უფრო განიერი აქვს, ვიდრე თუნდაც პრიმატებს. ესეც ერთგვარი შემგუებლობაა იმისათვის, რომ მშვიდობიანად და კარგად წარიმართოს მშობიარობის პროცესი. ყველაზე მთავარი შემგუებლობა ეს არის ჩვენი ხელის მტევნის აგებულება. კერძოდ ის, რომ ჩვენი ცერა თითი თავისუფლად შეიძლება დავუახლოვოთ ნებისმიერ თითს, რაც იმის საშუალებას გვაძლევს, რომ დავიჭიროთ კარგად ნებისმიერი სხეული, რომლითაც მანიპულაციას ვაპირებთ ან რაიმეს შექმნას. მსგავსი რაღაცა პრიმატებს არ შეუძლიათ, რა თქმა უნდა ისინიც ქმნიან პრიმიტიულ შრომის იარაღებს, მათაც შეუძლიათ თუნდაც ჯოხის გამოყენება, მაგრამ ჩაჭერა კარგად ნახა არ შეუძლიათ, არ შეუძლიათ იმდენი საქმის გაკეთება, რასაც ვახერხებთ ჩვენ. ასე რომ, თავარი შემგუებლობები უნდა ერთხელ კიდევ შევაჯამოთ. ეს არის თავის ქალის უფრო მეტი განვითარება, ვიდრე სახის ქალის, ხელის მტევნის კარგად განვითარება და ცერა თითის მიტანა თითოეულ თითთან, ხერხემალზე ნადრეკების გაჩენა, მენჯის ძვლის გაცილებით უფრო განიერი, მენჯის ძვალი გვაქვს, ვიდრე დავუშვათ იგივე ძუძუმწოვრებს. საბოლოო ჯამში მოდი შევაჯამოთ რაზრის შესახებას დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. ეს იყო მნიშვნელობა საყდენ მამოძრავებელი სისტემის, განსაზღვრეთ, რომ მის ფუნქციას წარმოადგენს სხეულის საყდენი ფუნქცია, დამცავი ფუნქცია და სამოძრაო ფუნქცია. ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩონჩხი შეიძლება იყოს ჰიდროსტატიკური, შინაგანი და გარეგანი და ვისაუბრეთ ადამიანის ჩონჩხის ზოგად აგებულებაზე, მის მთავარ ნაწილებზე და თითოეული მათგანის ფუნქციაზე. შემდეგ მეცადინეობაზე კი გავიცნობთ ძვლების აგებულებას და მათ კიდევ ერთ ფუნქციას, მონაწილეობას სისხლის წარმოქმნაში. გმადლობთ ყურადღებისათვის.